report has something sa ortal našeho konstitúcii. Ale sa na parlament opozícia, ale sa na rôzne sektory, isté obyčia sa konstitúcii našeho svade sa regionevší, da, si vodne, tá vienky argumentary, გაიცნოთ მოსახლეობაში. თუმცა, მათ შორის არიდნენ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები, თქვენ კონსტიტუციის სახელით არესწრებოდით. რატომ არესწრებოდით, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი არგუმენტი გაქვთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საყოველთაო განხილვის მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ამორჩეულებმა თვითონ მოქალაქემ გამოხატოს საკუთარი პოზიცია მას განსახორციელებო ცვლილებებთან დაკავშირებით და საკონსტიტუციო ცვლილების პროექტთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა არ ვართ საკონსტიტუციო კომისიის განხილვის წევრები, ჩვენი ვალდებულება არ იყო. ამიტომ ვფიქრობთ, რომ პოლიტიკურ პარტიას მაინც გვაქვს შესაძლებლობა და ტრიბუნა, რომ ჩვენი პოზიცია გამოვხატოთ და მოქალაქეებს თავისუფლად უნდა მიეცეთ შესაძლებლობა ამ განხილვაში მონაწილეობის. და სხვათა შორის ყველა განხილვაზე იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამას უსვამდნენ ხაზს, რომ პოლიტიკოსებს სხვა ტრიბუნაც გაქვთ და ჩვენ გვალაპარაკით. ჩვენ მათ ამ გადაწყვეტილებას პატივს ვცემდით და აქედან გამომდინარე ვთვლით, რომ სხვა ფორმატებში შეგვიძლია მივაწოდოთ ის უფრო ჩვენი პოზიცია. თუმცა არც იმის გარეშე იქნება, რომ არ აღნიშნოთ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შემუშავებელი სამუშაო კომისია, ასევე ეხლა საყოველთაო განხილვის კომისია, მაინც და მაინც გახსნილი არ არის კომენტარებისთვის, კრიტიკისთვის და ამას სასახად ადასტურებს ის განხილვებიც, რაც მიმდინარეობს საჯაროდ. იმიტომ რომ ამ განხილვების შედეგად ჩვენ დავინახავთ იმას, რომ წარმოდგენილ პროექტში პრაქტიკულად არაფერი არ შეიცვლება. მიუხედავად იმისა, რომ არაერთი მოქალაქე გამოხატავს საკუთარ პოზიციას პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით, მანდატების გადანაწილებასთან დაკავშირებით, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარე საოცრად ნიჭიერი აღმოჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ხისტია საკუთარი პოზიციების დაცვაში, უხეშიც ზღვარზეა უზრდელობასა და ზრდილობიან მოპყრობას შორის, როდესაც ის საკუთარ არგუმენტებს ასახავს. თქვენ ამბობთ, რომ პროექტი დარჩება ისეთი კანონის სახით, როგორც არის წარმოდგენილი. უმრავლესობა კი ამბობს, რომ სწორედ იმიტომ მოხდა ეს საყოველთაო განხილვა, რომ მოხდა იყო მოსახლეობის აზრის მოსმენა და გათვალისწინება, ასევე ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება. რა გაძლევთ იმის საფუძველს, რომ პროექტში არაფერი შეიცვლება? მათი კომენტარები, ანუ უმრავლესობის წარმომადგენლების კომენტარები ამ საყოველთაო განხილვაზე დასმულ შეკითხვებთან დაკავშირებით, იქ ნათლად ჩანს, რომ ისინი არ არიან წამსვლელი არანაირ კომპრომისზე. ერთადერთი, ისევ და ისევ ვამბობთ, რომ ვენეციის კომისიის დასკვნაზე ვართ მთელი ქვეყანა დამოკიდებული, იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, პლატფორმამ ევროპული საქართველოსთვის 93-მა ორგანიზაციამ მიმართა და უთხრეს, რომ პრეზიდენტის არჩევის წესი და პარლამენტში მანდატების გადანაწილების წესი უნდა შეიცვალოს და ხელისუფლება ამ შემთხვევაში არ იღებს ამ ხმას. ყველა ოპოზიციური პარტია ამას ამბობს. უბრალოდ მე მინდა ერთ რამეს გავუსვათ ცალსახად ხაზი მაყურებლის საყურადღებოდ, და რომ მხოლოდ და მხოლოდ ხაზგასმა პრეზიდენტის არჩევის წესსა და პარლამენტის არჩევის წესზე არ ნიშნავს იმას, რომ კონსტიტუციაში სხვა საკითხები ყველაფერი მოწესრიგებულია, მაგრამ ეს ორი თემა არის ფუნდამენტური. რატომ? პირველ რიგში, იმიტომ რომ საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადასვლა გულისხმობს იმას, რომ პარლამენტს უნდა ჰქონდეს მეტი ძალაუფლება. ეს კონსტიტუცია ამას არ განაპირობებს. თეორიულად ეს კონსტიტუცია როგორ კარგადაც არ უნდა იყოს შედგენილი, თუ პრაქტიკულად არსი არ არის იმისი, რომ პარლამენტში უნდა იყოს დაბალანსებული ძალები და პარლამენტში ძალების დაბალანსება გულისხმობს იმას, რომ მრავალპარტიული უნდა იყოს და მრავალპარტიულობა ადასტურებს იმას, რომ მოსახლეობის ფართო ხედვა არის უკვე ასახული პარლამენტში. ამის ფაქტობრივად ამ გარემოებების არსებობის გარეშე, რა თქმა უნდა, ასეთი ცვლილებები ხელს უწყობს იმას, რომ ერთი პარტიული მართველობა, ერთპიროვნული მართველობა დამყარდება საქართველოში. სწორედ აი ამ პრობლემ ყველაზე უმთავრესი პრობლემა ეს არის და ამიტომ ხდება ხაზგასმა და აქცენტირება ამ ორი საკითხის. თუმცა
ჩვენ ასევე რესპუბლიკელებს მიგვაჩნიათ უმნიშვნელოვანესი საკითხია თვითმმართველობის განვითარება, თვითმმართველობის რეფორმა, იმიტომ რომ ამ განხილვებზეც თელავში თუ უსმინეთ, გორში თუ უსმინეთ, თვითმმართველობის გაძლიერება იყო მოქალაქეების წუხილი, რაზეც მათ კაფიო პასუხი არ მიუღიათ. ამ კონსტიტუციის პრობლემაა სასამართლო სისტემას და მისი დამოუკიდებლობის გარანტიების უზრუნველყოფა უფრო მკაფიოდ და ნათლად. ამ კონსტიტუციის პრობლემაა ადამიანის უფლებების თავი, რომელიც ჩაკეტა კონსტიტუციამ. იმით რომ 39 მუხლი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს აღიარებს საყოველთაო უფლებებს, რომელიც კონსტიტუციაში გაწერილი არ არის, ანუ ადამიანის უფლებები დინის განვითარება და უსრულებელი პროცესია და ჩვენ ეს მუხლი გადაგვაქვს ზოგად დებულებებში და არა ადამიანის უფლებების თავში და ამიტომ ჩვენ შემოვისაზღვრეთ მხარ ხელისუფლებამ საკუთარი უფლებამოსილება და ადამიანის უფლებების დაცვა შემოფარგლ კონკრეტული უფლებებით და მას არ აღიარებს როგორც განვითარებად სფეროს, რაც ძალზე სამწუხაროა. ამიტომ პრობლემები ამ კონსტიტუციას აქვს, მაგრამ ამ წუთას სამწუხაროდ საქართველოს მოქალაქეები დგანან იმ ძიმე არჩევანის წინაშე, რომ ხელისუფლების უზურპაცია, ძალაუფლების მიტაცება არ მოახდინოს ქართულ მოუცნებობ და ამიტომ ხდება მხოლოდ ამ ორ საკითხზე ძირითადად აქცენტის კეთება. ან თქვენ ჩამოყალიბეთ რაღაც გენერალურ კონსტიტუციაში პრინციპული და მთავარი საკითხი. პრინციპული და მთავარი არის ის, რომ ქართულ მოუცნებობ მომავალ არჩევნებში დაუმსახურებლად ვერ შეძლოს მანდატების მიტაცება, ანუ უმრავლესობის შექმნა. ეს ქართულ მოუცნებას იმიტომ შესაძლოა თუ ხმებს მიიღებს, კი ბატონო, მაგრამ გაუნაწილებელი მანდატების დამატებით მან ვერ შეიქმნას უმრავლესობა, იმიტომ რომ ეს უკვე აღარ ასახავს ამორჩევლის ნებას. და ქართულ მოუცნებას იმიტომ ვამბობ, რომ დღეს ქართული მოუცნება ხელისუფლებაში ნებისმიერი პოლიტიკური პარტია, რომელიც ოდესმე მოვა უმრავლესობაში, მან ვერ უნდა შეძლოს ძალაუფლების მიტაცება, იმიტომ რომ ეს არის ისეთი პროექტი, რომელიც მუსოლინის იდეებს ეყრდნობა, იმიტომ რომ იტალიაში ამ მსგავსი მექანიზმი. თქვენ ვენეციის კომისია ასეთი. რა იყო თქვენ ძირითადი, როცა დავალმა პარტიამ გაუგზავნა ხელმოწერა, ხელმოწერით ვენეციის კომისიას თავიანთ შეხედულებებით და რასელოდებით? რესპუბლიკურმა პარტიამაც მიმართა ვენეციის კომისიას და სწორედ ამ საკითხებზე გავაკეთეთ აქცენტი. სხვა პრობლემებთან ერთად ჩვენ განსაკუთრებით გავუსვით ხაზე ორ საკითხს. არ არსებობს საპარლამენტო რესპუბლიკა ძლიერი თვითმმართველობის გარეშე, სამწუხარო პარლამენტის თავმჯდომარე ძლიერი თვითმმართველობას სისულელეს ეძახის და ასევე არ არსებობს საპარლამენტო რესპუბლიკა მრავალფეროვანი წარმომადგენლობის გარეშე პარლამენტში. ეს არის სამწუხარო, რომ ჩვენ იმ რისკის წინაშე ვართ, რომ ისევ გძველ გზას დავადგებით და სწორედ ჩვენი აქცენტი ამაზე გაკეთდა, რომ კონსტიტუცია არ არის დროებითი გადაწყვეტილებების მისაღები დოკუმენტი. აქ მხედველობაში გვაქვს ის, რომ 2018 წელს პრეზიდენტი არჩევა პირდაპირ წესით და მეორე უკვე გადავდივართ არაპირდაპირ წესით არჩევნებზე და მეორე სამწუხაროდ ეს პროექტი ვერ უზრუნველყოფს ამომრჩევლის ნების ადეკვატურ ასახვას საკანონმდებლო ორგანოში. და თვითმმართველობის არჩევნებზეც კითხავთ, ემზადებით ალბათ, კარგად ხართ, კონსულტაციებიც ვიცით რომ გაქვთ საქართველოს პოლიტიკური სუბიექტებთან, რა დონეზე ხართ ამ საკითხთან დაკავშირებით? ჩვენ ვაგრძელებთ კონსულტაციებს. მაისისთვის ბოლოს რესპუბლიკური პარტია გააკეთებს განაცხადს საკუთარ ხედვებთან დაკავშირებით, როგორ წარდგება ის ამომრჩევლის წინაშე 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის რომელ პოლიტიკურ პარტიასთან შეგვეძლება თანამშრომლობა, გავოთ თუ არა ვინმესთან ერთად ბლოკში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ უახლოეს მომავალში ჩვენ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ კანდიდატების დეტალურად გავლა არ ხდება ამ ეტაპისთვის. ჩვენ უფრო ხედვებზე ვსაუბრობთ, როგორ შეიძლება ასე ვთქვათ, რესპუბლიკური პარტია სხვა პოლიტიკურ ადაპირებებით შეიძლება გავიდეს და რა იქნება მისთვის ძირითადი პრიორიტეტი. მე თუ შეიძლება დავამატებ უკანასკნელ პერიოდში მიმდინარე მოვლენებთან ორ საკითხს მინდა შევეხო. ერთი არის აუდიტის სამსახურის უფროსთან დაკავშირებული სკანდალი. ცალსახად მინდა აღნიშნო ის, რომ აუდიტის სამსახურის უფროსი არის დაზარალებული, ის მოხვდა საავტოფოში ნაცემი, არსებობს ფაქტობრივი მტკიცებულება იმისი, რომ მასზე განხორციელდა ძალადობა. ამიტომ საგამოძიებო ორგანოებმა უნდა დაიწყონ გამოძიება, ამიტომ დაიკითხოს უნდა ფარცხალაძეც,
და ის სპეკულაციები, ვინ იყო ნასვამი, ვინ იყო ალკოჰოლური თრომის მდგომარეობაში, ეს უკვე სამარცხვინოა და ცალსახად მეტყოლებს იმას, რომ მთავარი პროკურატურა არაფორმალური ძალების გავლენის ქვეშ არის, რადგან მას ჯერ კითხავ თორდიას გარდა არავინ არ დაუკითხავს. და მეორე საკითხი, ის პროცესები, რაც მიმდინარეობს ხანდოსხეობაში, ძალზე დიდი ყურადღება უნდა გამახვილდეს ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოსახლეობა, ადგილობრივი მაცხოვრებლები ხაზს უსვამენ იმ ფაქტს, რომ რუსები ფაქტობრივად ძალიან ახლოს განაგებენ საზღვარს და იქ თუ ანძები განთავს და მოსახლეობა შიშობს, რომ ხალხი გადავა ამ საცხოვრებელი ადგილებიდან და ფაქტობრივად კიდევ შესაძლოა გადმოიწოს საზღვარმა, როგორც ხდება ჩვენს პრაქტიკაში. ისე, ამიტომ ყოველ გარდა იქ არსებული საფლავებისა, ფიქრობთ, რომ ერთ-ერთი უნიშნელოვანი საკითხი, რაც ამ კონტექსში უნდა იქნეს შესწავლული, ეს არის იქ ფაქტობრივად საზღვრის არსებობის თემა.